მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ძალიან მაგარი ფოკუსის ახსნით. Როგორც იცით, მოგვიახლოვდა ჰელოუინის შესაბამისად, მოდი ახსნათ საშიში ფოკუსი, რომელსაც ძალიან ბევრ ადამიანს შეაშინებთ და ასევე გააოცებთ. ეხლა მოდი ვნახოთ ფოკუსის შესრულება, რის შემდეგაც გადავიდეთ ახსნაზე. ოკეი, ჩვენ გვაქვს დასტა. რის შემდეგაც ამოვიღებთ 5-დან და მაყურებელს ვთხოვთ, რომ ესე, როდესაც მოვჭირთ, გაგვეჩეროს ნებისმიერ ერთ ადგილს. მაგალითად, აი ესე ვჭრით და მაყურებელმა გაგვეჩერა აი აქ. ოკეი? გავჭერთ აქ. ამის შემდეგ ვნახავთ, რომელ კარტზეც გავჭერდით, ეს არის ცხრიანი გული. შვენიერი კარტი არის. ამის შემდეგ მაყურებელს ვთხოვთ, რომ მოაწეროს კარტი, რათა ეს კარტი გამოირჩეოდეს მაქსიმალურად მთელ დასტისგან, რომ ამის დუპლიკატი არ არსებობდეს. აი სიტყვაზე მოაწერა ხელი რაღაცა ესე დააწერა რა, ესე დაჯღავდა. ოკეი, კამერაში ჩანს. ჩვენი დავკეტოთ მარკერი. კაი, ამის შემდეგ ამ კარტს ისე მოვათავსებთ დაახლოებით შუაში და კარტით დროებით აღარ დაგჭირდება. მოვათავსებთ ისე ყუთში და ჩავკეტავთ. ახლა თუ მაყურებელს ვეკითხებით დასეთ რამეს, თუ სმენია ვუდუს სათამაშოს შესახებ. ვუდუ არის სათამაშო, რომელსაც ასე ვთქვათ, ესეთი მისტიური სახე აქვს, რომ ვითომ ვუდუს სათამაშოს რასაც დამართებ, ის დაემართება იმ ადამიანს, ვისთვისაც იყო ეს ვუდუს სათამაშო შექმნილი. და ასე ვთქვათ, მითები დადის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ ახლა ვეცდებით ეს მითი გადმოვიტანოთ ცოტა მაგიაში და ნახოთ თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი. ამისთვის დაგჭირდება ერთი ჩვეულებრივი თეთრი კარტი, სადაც ჩვენ ავდგებით და ვეცდებით მსგავსი კარტი დავხატოთ, რომელიც მაყურებელმა ამოიჩია. ეს იყო ცხრიანი გული, ხო სწორია რაღაც აქ ცხრიანი, აქეთ მეორე მხარესაც ცხრიანი, აქ იყო ცენტრში გულები და აი ესე მოდი გულები დავხატოთ. ნუ ყველა გული რა თქმა უნდა შეგვიძლია არ გადმოვიტანო, იმიტომ რომ 9 ცალია. და აი დაახლოებით აი ესეთი კარტი გამოგვივიდა. ოკეი? ჩვენი. და ამას ჰქონდა, რა თქმა უნდა, რაღაც ხელმოწერა, ხო სწორია და მაყურებელს ვთხოვთ, რომ აგრეთვე ეს კარტი რომ დახატო, აგრეთვე მოაწეროს ხელი როგორც იმ კარტზე. დაახლოებით აი ესე. ოკეი, ნუ იდეალური კარტი არ გამოვიდა, მაგრამ თელ ფოკუსის შინაარსი ეს საერთოდ არ არის. ოკეი, ჩვენ გვაქვს კარტი, რომელიც დაახლოებით გავს იმ კარტს, რომელიც წეგან ამოირჩია და ხელიც მოვაწერეთ. ამის შემდეგ ჩვენ ავდგებით, ავიღებთ ასანს და მაყურებლის კარტის ვუდუ თოჯინას ქვევიდან წავუკიდებთ ცეცხლს. აი დაახლოებით ასე. რომ კარგად დაეტყოს. აი ასე. ოკეი. კონი საკმარისია. აი ასე. ჩანს ხო? შავი ფერი. ოკეი. ჩვენ გვაქვს კარტი, რომელსაც დავხატეთ რა. ცეცხლი წავუკიდეთ უკიდიდან. აი კამერაშიც კარგად ჩანს. მაგრამ ყველა საინტერესო ის რა არის? ეს ხო უბრალოდ ნახატია და არა რეალობა. მაგრამ ჩვენ ფოკუსის დასაწყისში მოვიყვანეთ ვუდუ თოჯინის ისტორია. ჩვენ ახლა ავდგებით და შევამოწმებთ ხუთს, სადაც არის მართლა მაყურებლის ამორჩეული კარტი, რომელზეც არის ხელი მოწერილი. ეს კარტები რომ გავხსნათ, დავიწყოთ ძებნა მაყურებლის ხელმოწერილი ცხრიანი გულის, რომ ამოვატრიალებთ, შევამჩნევთ, რომ ზუსტად ამ კარტს აქვს გადმოსული ეს ცეცხლი, როგორც მის ვუდუ კარტს. ვაუ. ოკეი, მეგობრებო, სანამ ახლა ახსნაზე გადავა, აუცილებლად დიდი თხოვნა მაქვს, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ეს არხი, თუ რა თქმა უნდა მოგეწონათ ეს ფოკუსი. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრათ თითოეულ თქვენგანს, რომ ჩემ გვერდით გახართ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა გვიკლია ჩვენ 10,000 გამომწერზე ასასვლელად, სულ რაღაც 400 კაცი. ამიტომ აუცილებლად გამოიწეროთ არხი, დავაყენოთ ზარის ნიშანი, გავუზიაროთ მეგობრებს და ჩვენ დრო გადავიდეთ ფოკუსის ახსნაზე. ოკეი, მეგობრებო, ამ ფოკუსისთვის ჩვენ დაგჭირდება ჩვეულებრივი ერთი ასანთი, მარკერი, კარტი და რაღაც თეთრი კარტი. ერთი ცალი. თუ სიტყვაზე თეთრი კარტი არ გვაქვს, შეგვიძლია გამოვიყენოთ ის ტექნიკა, როგორ შეგვიძლია გავათეთროთ კარტი, რომლის ახსნაც მიდევს ამ YouTube არხზე, ლინკს დავტოვებ აღწერაში. ან მეორე ვარიანტი არის, უბრალოდ ადგეთ და გამოიყენოთ სხვა კარტი, აი მაგალითად ავიღოთ სამიანი ჯვარი და გვედოთ აქ მთელი ფოკუსის განმავლობაში აი ესე ამ თეთრი კარტის მაგერად. მაგრამ მე მაქვს ეს თეთრი კარტი, შესაბამისად გამოვიყენებ თეთრ კარტს. უბრალოდ თეთრი ფურცელი, იმიტომ არ იქნება კაი, რომ ცეცხლს რო წავუკიდებ, შეიძლება ეგრევე წაიკიდოს მალევე და დაიწვას. ეს უფრო აი კარდონივით არის. ჩვეულებრივი კარტის სისქეზე. ოკეი, ახლა როგორ კეთდება ეს ფოკუსი? ამისთვის დაგჭირდება წინასწარ მოვამზადოთ რაიმე კარტი, რასაც
მაყურებელს მოკლედ ავარჩევინებს. მოდი იყოს სამიანი გული ამ შემთხვევაში. ანუ, ას ვაკეთებთ, ამ სამიან გულს ავიღებთ და წინასწარ უკან წავუკიდებთ ცეცხლს. ოღონდ, ეცადეთ რომ ძალიან, ესე ვთქვათ, ბევრი არ მოგივიდეთ და ცეცხლი არ წაიკიდოს მთლიანად კარტს. უბრალოდ უბრალოდ ესე მოусვით რა, აი ესე უბრალოდ შორიდან დისტანციით გაუკეთეთ რომ ცოტათი გაშავდეს, აი განახებთ. აი ესე. აი ხო ხედავთ. და აი ამას რო გააკეთებთ, აი ესე. ცოტა კარტი იწყებს მოღუნვას, მაგრამ არ გაგიკვირდეს. თუ ცოტას წაუკიდებ სიტყვაზე ესე კუთხეში წაუკიდეთ, დიდად არ მოღუნულა, მაგრამ თუ სიტყვაზე აი დიდად მოგინდებათ რომ აი შავი ფერი ჩანდეს, მაშინ დიდი ალბათობით ცოტა კარტი დაიწყებს მოღუნვას, მაგრამ ეგ არ არის პრობლემა, აი დაახლოებით ასე. აი ცოტა თუ დააკვირდებით, კარტის კუთხე ცოტათი ამოიწია. მაგრამ არა უშავს, იყო საკმარისია, მთავარი ხა ძალიან ხელი ესე არ გადავსვათ, იმიტომ რომ შეიძლება ცოტათი წაიშალოს, მაგრამ დიდად არაფერი. ოკეი? აი ჩანს. შვენიერი. ოკეი. გიმიქი მომზადებულია კარტის. ახლა ამ კარტს მოვათავსებთ უბრალოდ დასტის ზემოთ. თუ კარტი აი ესე მოიღუნა, აი ესე ხო არის მოღუნული. ვეცდებით ცოტა გავასწოროთ აი ესეთი მოძრაობით, ცოტა ესე მოვღუნოთ მეორე მხარეს. ვეცადოთ რომ გავასწოროთ აი ეს კარტი, აი ესე. ოკეი, მე შეგვიძლია ესე ცოტა ცენტრში ჩავავდოთ, ესე გავაკეთოთ. ოღონდ კარტები არ დავყაროთ, რა თქმა უნდა. რომ მოკლედ მივაჩვიოთ აქაურობას ეს კარტი და ცოტა გავასწოროთ რა. ნუ იდეალურად თუ ვერ გაასწორებთ, არ არის პრობლემა, მაგის დიდად ვერ შეამჩნევს მაყურებელი. მაგრამ ვეცადოთ რომ გავასწოროთ. აი ასე. ოკეი, როცა უკვე ყველაფერი გავასწოროთ, შეგვიძლია ამოვიღოთ ჩვენი მონიშნული კარტი, სამიანი გული. და დავიწყოთ ფოკუსი. ოღონდ, მანამდე მნიშვნელოვანია რომ თუ სიტყვას თეთრ კარტს არ იყენებ და რამე აი დასტიდან ამოიღენების მერე შეეცადე რომ ეს მაინდამაინც სამიანი აგური არ იყოს ან რამე სამიანი, იმიტომ რომ გაავს ამ კარტს და შეიძლება მაყურებელმა ეჭვოს, ვა, რაღა მაინდამაინც მსგავსი კარტი დაამთქვე ვუდუს თუ ფოკუსისთვის. ან რამე, ამიტომ რამე ნებისმიერი სხვა აიღეთ, რომელიც განსხვავდება და ის გამოიყენეთ რა. იმიტომ რომ წინასწარ ხო გეცოდინება მაყურებელი რომელსაც აირჩევს. ოკეი, კაი, ჩამოყალიბდით. გვაქვს კარტი მონიშნული, რომელსაც მოვათავსებთ დასტის ზემოთ და ერთ კარტს დავადებთ ზემოთ. თუ კარტი კარგად ვერ გაასწორეთ და ეს სიტყვაზე აწეულია, შეეცადეთ თქვენ მხარეს იყოს ეს ისა და დააფაროთ ამის შემდეგ სხვა კარტი, რომელიც დაფარავს აი ამ დამწვარ მხარეს. აი ასე. დავადებთ ზემოდან. ოკეი, ყველაფერი მზად გვაქვს და შეგვიძლია უკვე შევუდგეთ ფოკუსს. ავიღებთ, მოვათავსებთ ყუთში. მივდივართ მაყურებელთან და ვეუბნებით, რომ მოდი ახლა რაღაცა ფოკუსს განახებ. შეგვიძლია ჩვენ ესე მოვიქცეთ. შეგვიძლია ვუდუს სათამაშოს ისტორია, მოვუყვეთ ფოკუსის დასაწყისში, ან ფოკუსის პროცესში. არ აქვს ამას დიდად მნიშვნელობა. თავარი არის მაყურებელმა, ასე ვთქვათ, მაყურებელს მოუყვეთ ეს ისტორია, რომ აი რაღაცა შიშის გრძნობა რა, ანუ ესეთი ადრენალინი მოკლედ მიიღოს, რომ ვა ხო არ გადაო ეს მართალია თუ რანაირად ქენი, რაღაც აი ეგეთი ემოცია რომ მივცეთ რა. ოკეი, მივდივართ მაყურებელთან, ვეუბნებით, რომ რაღაც ფოკუსს გაგიტარებ, ამოვიღებთ დასტას, მოვჭრით ერთხელ დასტის ზედა მხარეს, აი აქ მეორე გვაქვს ეს მონიშნული დამწვარი კარტი, არ დაგავიწყდეთ. ესე იგი, მოვჭრით ერთხელ, გვიჭირავს მარცხენა ხალხში ეს მეორე მხარე და მარჯვენა ხელშიაც გვიჭირავს, ამ ყველაფერს დავაფარებთ ზევით, ოღონდ რა თქმა უნდა ბრეიქზე გვიჭირავს. და ახლა მაყურებელს ვეუბნებით, რომ აი ეს მე ხა მოვჭრი კარტებს და შენ დავალება იქნება გამაჩერო სადმე თქო რა. და ჩვენ რას ვაკეთებთ? კარტებს ჭრით იქამდე, სანამ ბრეიქზე არ ჩავალთ. აი ესე, ჭრით რაღაც ნაწილებს ვიღებ, მაგრამ რეალურად ვიღებ მხოლოდ და მხოლოდ ბრეიქიდან, აი მოიცა განახოთ, აი ესე. აი ესე ჩამოვჭრი და მითხრა სტოპ სადმე. და სიტყვაზე მაყურებელმა მითხრა სტოპ აი აქ. მე ავდგები და მაინც, ოკეი, აქ დარწმუნებული ხარ, არ მინდა შეცვალო. დავდექი და ამ ლაპარაკში მთლიან ბრეიქზე რაც დო, ავდექი მოვიდე და წამოვიდე რა. შესაბამისად, ამითი შევტენე მე მაყურებელს ის კარტი, რომელიც მინდოდა ჩვენი სამიანი გული. ოკეი, გამიგეთ? ანუ შეხედეთ, კარტი მიჭირავს ესე და მაყურებელს ვეუბნები, ოკეი, ახლა მე დავიწყებ ესე კარტების მოჭრას და შენ დავალება იქნება გამაჩერო სადმე. მე რა გავაკეთე? ამ ყველაფრით ბრეიქზე დავიყენე კარტი აი ესე. შეგიძლია ესე რამდენჯერმე მოჭრა, შეგიძლია უბრალოდ ერთხელ მოჭრა და ზევიდან დაადო. ანუ მე ხა მოვჭრი კარტებს და შენ დავალება იქნება გამაჩერო სადმე, ოკეი? გამიხვდით? ამ დროს დავაყენე ბრეიქზე. ამ მომენტში ძალიან მნიშვნელოვანი დავაკვირდეთ მაყურებლის ასე ვთქვათ ხმას, აი
კარტს ესე ხო დებ და აი სტოპის თქმას როცა დააპირებ ჩვენ გრძნობ და შეგვიძლია ამ დროს ანუ სწრაფად დავდოთ და მერე გადმოვიტანოთ მთლიანად ბრეიქიდან რა. ან მაგალითად თუ ვერ მოვასწარით, რამე თუ მოხდა რამე სასწავლი და აი რო ჩამოდე აი სტოპ, აქ გითხრა, მაშინ რავი, რამე უნდა მოიფიქრო და რამენაირად გამოზრო. და მე გთავაზობ ასეთ ვარიანტს. შეგიძლია ასეთი რაღაცა გააკეთო. მაყურებელს უთხრა რომ, ოკეი, შვენიერი, აი ესეთი რაღაცა უნდა გავაკეთოთ, რის შემდეგაც ესე დაიმახსოვრებ აი ამ ზედა კარტს. ოკეი, გაიგე როგორ კეთდება ეს ყველაფერი? ანუ მაყურებელს კი არ უთხრა რომ აი ეს კარტი უნდა დაიმახსოვრო, არა. პირიქით, ისეთ წაიყვანე საუბარი, თითქოს ეს მაგალითი იყო. თუ როგორ უნდა აერჩია ეს ყველაფერი. და შემდეგ ჯერზე კარგად დააკვირდი, როდის იტყვის სტოპს, რომ მე გადმოდო მთლიანად ეს ყველაფერი. მაგრამ მერწმუნე არ მქონია ისეთი შემთხვევა, აი მაყურებელმა სტოპ იმდენად სწრაფად თქვა, რომ ვერ მოვასწრო ეს მთლიანი, ასე ვთქვათ, ბრეიქის გადმოტანა. ანუ ესე რომ დებ და მაყურებელმა გითხრა სტოპ, შენ ადგები და ანუ სტოპ იმხელა სიტყვა, რომ ანუ აქ რო დებ სტოპ და შენ ადგები და გადმოიტანა რა. ანუ უეჭველი მოასწრებ, დარწმუნებული ვარ ამაში რა. მე არ მქონია ასეთი შემთხვევა. თუ გექნება, მაშინ რამენაირად გამოძრები, ან იმ მეთოდს გამოიყენებ, რომელიც მე შემოგთავაზე, ან შენც მოიფიქრებ რამე შენსას. თუ როგორ უნდა გამოძრო ეგეთ სიტუაციაზე. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, დიდი ალბათობით ყველაფერი კარგად ჩაივლის. ოკეი, მაყურებელმა ესე გითხრა სტოპ აქ, ჩვენ გავჩერდით ამ ადგილას და ამის შემდეგ ჩვენ ავდგებით და ვწევთ ორ ცალ კარტს, იმიტომ რომ პირველი რაღაც სხვა არის და მეორე არის ეს ჩვენი მონიშნული დამწვარი კარტი. ოკეი. ამის შემდეგ ჩვენ ავდგებით ორ კარტს, დავიჭერთ ბრეიქზე, აი ესე და მაყურებელს ვეუბნებით, რომ ოკეი, შენი ამორჩეული კარტი არის სამიანი გული. ამის შემდეგ მოვაწერინებთ ხელს კარტზე, მოაწერს ნებისმიერ რამეს, მაგალითად იყოს ფოკუსი. ფოკუსი დააწერა, აი ასე. რის შემდეგაც ისევ ორ კარტს ამოვატრიალებთ და დავაფარებთ ამ მთლიან დასტას. და всё, მორჩა, მეტი არაფერს აღარ ვაკეთებ. ოკეი, ამის შემდეგ ჩვენ ავდგებით, შეგვიძლია მოვათავსოთ კარტი 5-ში და ჩავკეტოთ რა. რის შემდეგაც მაყურებელს უყვებით ვუდუ თოჯინის ისტორიას, რომ ვუდუ თოჯინა არის რაღაცა ძველი რაღაც მითოლოგიური რაღაც სათამაშო, რომელსაც ადამიანს ამსგავსებდნენ და იმ სათამაშოს რასაც უზამდნენ, იგივე დაემართებოდა იმ ადამიანს. ანუ სიტყვაზე ფეხზე მოუჭერდნენ და ნემს ჩაარჭობენ იმ ადამიანსაც, ვისთვისაც ეს შეიქმნა, იმასაც იგივე დაემართებოდა რა. და იქ რაღაცა, ასე ვთქვათ, ესეთი მითები არსებობს რა. რაც ძალიან ბევრ ადამიანმა იცის, თუ არ იცის, ეხლა გაიგო რა ამ სათამაშოს შესახებ და შენ ეონები რომ რაღაცა მსგავსის გაკეთება გინდა. ეხლა გამომართვე ეს თეთრი კარტი და მარკერი და მინდა დახატო ამაზე ის კარტი, რომელიც ამოირჩიე შენივე ხელით თქო რა და დახატა სიტყვაზე აგერ სამიანი, აქაც სამიანი და სამიცალი გული. სამიანი გული. ბუმ რო გამოვიდეს. აი ასე. ამის შემდეგ ვეუბნებით რომ აი თუ გახსოვს დაახლოებით სად მოაწერე ხელი რომ ზუსტად იგივე რაღაცა დაწერო. ამის შემდეგ ჩვენ მაყურებელი ადგება და დაწერს აქაც იგივე რამის ფოკუსი. რაღაცა ესე. ოკეი, სულ შევბერავთ, რომ კარგად გაშრეს ყველაფერი და ვეუბნებით რომ მოდი ახლა მეც რაღაცა მსგავსი რამის გაკეთებას ვეცდები როგორც ვუდუ თოჯინა. ჩვენ ახლა შევქმნით შენივე ამორჩეული კარტის მსგავსი ვუდუ კარტი. იგივე ვუდუ თოჯინა, ოღონდ კარტის თოჯინა, ხო ხდები? ამის შემდეგ ავიღებთ ვაჩვენებთ ასანს და ვეტყვით რომ ეხა ამ კარტის უკან წავუკიდებთ უკან ცეცხლს რომ დამწრობა ესე ვთქვათ შეეთხოს. როგორც მახსოვს ჩვენ ანუ რაღაც კუთხეში გქონდა უფრო გაშავებული. შესაბამისად, აქაც ვეცადოთ რომ უფრო კუთხე გავაშავოთ. აი ასე. ოკეი, აი ესე. დავწვავთ ესე კუთხეს და აქაც არის გაშავებული. აგერ არის მაყურებლის ასე ვთქვათ დაწერილი და ხელმოწერილი კარტი და უკან გვაქვს დამწვარი. ეხლა მაყურებელს ვეუბნებით. ოკეი, ჩვენ თუ გავითვალისწინებთ იმ ვუდუ თოჯინის ისტორიას, ჩვენ შევამჩნევთ რომ ეს არის შენი ამორჩეული კარტის ვუდუ თოჯინა, ხო სწორია? შესაბამისად, ჩვენ ეხლა რა გავუკეთეთ ამ კარტს? უკან წავუკიდეთ ცეცხლი. მაგრამ ეს ყველაფერი არის ნახატი და არა რეალობა. რეალობა არის ჩვენს წინ, რომელიც დევს დასტაში. ჩვენ ვავდგეთ და გავხსნათ დასტა და ვიპოვოთ შენი ამორჩეული კარტი, რომელზეც გაქვს ხელი მოწერილი, სამიანი გული და ამოვატრიალოთ. შევამჩნევთ, რომ მის უკანაც არის დამწვარი და ეს ჩვენ რაც აქ ცეცხლი წავუკიდეთ, ზუსტად იგივე გადმოვიდა აქაც. ანუ ამ ფოკუსში მეტი არაფერი არ არის, ანუ თავარი არის თავიდან მაყურებელს ასე ვთქვათ, გავაჩერებინოთ იმ ადგილას, სადაც ჩვენ გვინდა, გითხრა სტოპ, გავჩერდით აქ.
ამოარჩევინოთ ის კარტი, რომელიც ჩვენ გვინდოდა და მოვაწერინოთ აქ ხელი ჩვენს გაკეთებულ გიმიქსზე. ამ შემდეგ ამოვატრიალოთ და დავაფაროთ. ამის შემდეგ აქ უკვე მიდის თავიდან ბოლომდე ისტორია და ჩვენი მსახიობობა, რომ რაღაც მაგარი, ასე ვთქვათ, საჰელოუინო ფოკუსი შევქმნათ, რომ რაღაც ბოლოს მიიღოს მაყურებელმა გასაოცარი ეფექტი. ამ შემდეგ გუყვებით ამ ვუდუთოჯინის შესახებ ისტორიას, რა არის ის, ვკითხავთ თუ იცის მან ამის შესახებ და ავდგებით და გავაკეთებთ ამ კარტის ვუდუთოჯინას. ვითომ ვუდუთოჯინას, რა თქმა უნდა, დავხატავთ რაღაც გულებს, იგივენაირად ხელს მოვაწერინებთ, ავდგებით, ვანახებთ რომ აგერ ცეცხლს უკიდებთ. ავდგებით, შეგვიძლია დავადგაცნოთ, ანუ ვითომ აქედან ავიღებთ, ჩავაგდებთ დასტა, არ აქვს ამ ყველაფერს მნიშვნელობა, აქ ყველაფერი არის თავიდან ბოლომდე თქვენ მსახიობობაზე, ისტორიაზე და ფოკუსის შექმნაზე. შესაბამისად, ავიღებთ მერე დასტას, გავხსნით. აი ესე, ვიპოვეთ მაყურებლის კარტს და ვანახებთ, რომ ის რაც ახლა აქ გავაკეთეთ, ის რეალობაშიც გადმოვიდა და მერწმუნეთ ამ ფოკუსის შემდეგ მაყურებლები მიხვდებიან, რომ თქვენ ხართ ნამდვილად ილუზიონისტი, რომელიც უმაგრეს ფოკუსებს ატარებს. ეს არის ძალიან მაგარი ეფექტი, რომელზეც ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, რომ კარგად ისწავლოთ, რის შემდეგაც ჩაუტაროთ მაყურებლებს და რავი, იმედი მაქვს, რომ მოგიწონოთ ეს ფოკუსი და ძალიან ბევრ ადამიანს გააოცებთ ამ ფოკუსით. ბაუნ, დიდი მადლობა, რომ ბოლომდე უყურე, მეგობრებო, რომ ამ ვიდეოს იმედი მაქვს მოგეწონა ეს ფოკუსი, აუცილებლად დავალაიქოთ, გამოვიწოდოთ არხი, დავაყენოთ ზარის ნიშანი, რადგან ძალიან ცოტა გვიგია ჩვენ 10,000 გამომწერამდე. შესაბამისად, ვისწავლოთ ეს ფოკუსები, მაგრამ გამოვიწოდოთ არხი და ჩვენ კიდე შევხვდებით კიდევ უფრო მაგარი ფოკუსები და ვიდეოებით.